სამამულო ესტრადამ გამოსავალი წლების განმავლობაში ვერ იპოვნა, სერიალში გაჩენილი ჯგუფისთვის ამ უკანასკნელის მიგნება არც ისე რთული აღმოჩნდა. ქართული ალტერნატიული ჯგუფი, რომელიც ჩემი ცოლის დაქალებში გაჩნდა, სავსებით რეალურად მოღვაწეობს და ამის დასტური ხალხმრავალი კონცერტების გარდა მათი პირველი სტუდიური ალბომია, რომელიც დღის სინათლეზე 16 მაისს გამოვა. გამოსავალი ასეთი სახელწოდებით გამოვაკრებული, რომელშიც 10 სიმღერა, აქედან 3 ცნობილი ჰიტის ქავერ ვერსია შევა. კოლექტივის სიახლეებით რადიო ფორტუნას თათა სადრაძის გადაცემა Art FM-ში ეწვია. ჯერ ერთ გამოვალი მდგომარეობა, როგორც მანამდე ვაანონსებდით, არ არსებობს, იმიტომ რომ ყველაფერს შეიძლება გამოსავალი ვიპოვოთ, რაც გამოჩნდა ეხა ახალი ალბომი, რომელიც ჩვენ მოგწონს, ძალიან კარგია და მე მგონი რომ მაყურებელსაც ძალიან ესიამოვნება. იმიტომ ასევე ქვია გამოსავალი. გამოსავალი ქვია ახალ ალბომს. ეს იდეა გაჩნდა ბრავო რეკორდსთან ერთად. ალბომში შევა 10 სიმღერა, აქედან ძველი სიმღერებიდან 3 სიმღერა შევიტანეთ ალბომში, ყველაზე ისეთი ჰიტები და მოსმენადი და ისეთი სიმღერები და 7 ახალი, ერთი Coca-Cola-ს ქავერი და დანარჩენი 6 ერთი ჩვენი ორიგინალი სიმღერა და 5 კიდევ ძველი საყვარელი სიმღერები ახლებული ჟღერადებით შეფუთული და გადამღერებული და შეთ მაის ჯგუფის ალბომის პრეზენტაცია კონცერტით შედგება, თუმცა კოლექტივი თაყვანისმცემლებს კიდევ ერთ საჩუქარს უმზადებს. გამოუვალი მდგომარეობის Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე караოკე კონკურსის შესახებ დაწვრილებითი ინფორმაციაა განთავსებული. ამ უკანასკნელში მონაწილეობის მიღება კი ნებისმიერ მსურველს შეუძლია. კონკურსის შესახებ შეუძლიათ ინფორმაცია მიიღონ ჩვენს Facebook გვერდზე. დაწვრილებით არის ყველაფერი. 16 მაისამდე, იმიტომ რომ ერთ-ერთი პრიზი ნახონ, შევიდნენ იქ. აი ამ 16 მაისს მოიცავს და ნახავს ხალხი. მილიონზე მეტი ნახვით YouTube-ზე გამოუვალი მდგომარეობის სიმღერებს შორის შემოდგომა ლიდერობს. თუმცა სრულიად შემთხვევით ჩამოყალიბებული კოლექტივის შემოქმედების გულშემატკივრების რაოდენობა სულ უფრო და უფრო იზრდება. თავიდან ბენდს სერიოზულად არც თავად უყურებდნენ, მაგრამ სერიალში გაჩენილი ჯგუფი ამ ეტაპზე ძალიანაც რეალურ პირველ ნაბიჯებს დგამს. ზოგი ომის კარიშ ხალში, ზოგიც კიდევ მშვიდობაში, ზოგი ბავშვობაში, ზოგი აქეთ დიდობაში, ზოგი აქეთ. პირველი ალბომი დანარჩენი იყო სერიალისთვის რაღაც სინგლებად გამოშვებული, რაღაც სიუჟეტები გადადიოდა რაღაც ბარში, რაღაც. ძალიან მალე გამოვა ტელეეკრანებზე ახალი ალბომიდან, ახალ სიმღერაზე Coca-Cola-ის ტრეკზე კლიპი. ყველანზე ძალიან მალე იქნება. და მაყურებელი შეძლებს ნახოს. ძალიან ისეთი კლიპია, კაი და საინტერესო. გამოვალი მდგომარეობის შემადგენლობაში 7 წევრი შედის. მელომანების უმეტესობა ყველა მათგანს ასე თუ ისე იცნობდა, თუმცა მუსიკოსების ექსპრომტად ჩამოყალიბებულმა ერთობლიობამ მოსალოდნელ შედეგებს გადააჭარბა. როგორც უკვე აღნიშნეთ, 16 რიცხვში გამოვალი მდგომარეობის პირველი სტუდიური ალბომი გამოვა. ამავე დღეს გამოვლინდება ბენდის караოკე კონკურსში გამარჯვებულიც. ასე რომ გირჩევთ თქვენი მუსიკალური შესაძლებლობები მოსინჯოთ და საყვარელი კოლექტივისგან დაუვიწყარ საჩუქარს დაელოდოთ.